მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამინა უჩიძევა და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა რეგიონში რაიონულ ორგანიზაციებს აყალიბებს, როგორ მუშაობს პარტია ორად გაყოფის შემდეგ. ახალციხეში დღეს ჩვენ ამის შესახებ ვისაუბრებთ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელთან, ირაკლი ბარძიმაძესთან ერთად. მოგესალმებით, ბატონო ირაკლი. მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი, თუმცა ვიდრე ახალციხეში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მუშაობის და პარტიული ორგანიზაციების ის ჩამოყალიბებაზე ვისაუბრებთ. რუსთავი ორის ირგვლივ მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, როგორ აფასებთ თქვენ სასამართლოს ამ გადაწყვეტილებას და ქვეყანაში შექმნილ ვითარებას დღეს მდგომარეობით? მიმესალმებით ჩემს საყვარელ ახალციხელებს, მაყურებლებს. მე მინდა კაფიოთ განვაცხადო ის პოზიცია, რაც ჩვენ 2012 წლამდეც კი გვქონდა, ზოგადად იმ ხალხს, ვინც დღესაც ნაციონალურ მოძრაობაში ვართ. არ მომხდარა 2012 წელს ქვეყნის განვითარებისათვის მოსვლა ბიძინა ივანიშვილისა და მისი ხელისუფლების. მოვიდა ერთადერთი მიზნით რუსი ოლიგარქი, რომ საქართველო იმდენად დასუსტდეს, ჩამოიშალოს, ჩამოინგრეს და ინსტიტუტებმა ვერ იმუშაონ, რომ ის ადვილი და მარტივი ლოკმა გახდეს რუსეთის. არაფერი არ ხდება. რუსთავი ორი არავისთვის არ წაურთმევიათ. მე მინდა გითხრათ, რომ რუსთავი ორი კი არ წაართვეს ქართველ ხალხს. ეტაპობრივად და ნელ-ნელა თანმიმდევრობით წაართვეს ყველაფერი, საყდრისიდან დაწყებული, მოყოლებული ყველა ინსტიტუტის ფაქტიურად დეგრადაციით და შლით, რომ ქვეყანა ჩამოიშალოს. ამიტომ არის ლარის კურსთანაც სპეციალურად ხდება ეს ყველაფერი, რომ ბიუჯეტიც დაინგრეს და ეხლა გეუბნებით თავისუფალი სიტყვა, სადაც გაჟღერდება თავისუფალი და კრიტიკული სიტყვა ხელისუფლებისა, ესეც აღარ უნდა გაჟღერდეს. მარტივ რამეს გეტყვით, ციანიდის საქმეზე, მამაოს საქმეზე. ყველა ტელევიზიამ ერთხმად გააშუქა მხოლოდ ერთი პოზიცია, თუ რამხელა თურმე საშიშროება აცილეს, ქვეყანას გადაარჩინეს პატრიარქი და თურმე ეს ყველაფერი იყო ტყუილი. და მხოლოდ ერთადერთმა რუსთავი ორმა მესამე დღეს ისიც დაიწყო ამის გაშუქება, ვთქვათ, როცა მოიგდო მასალა ხელში და დღეს დგას თურმე ის გარემოება, რომ მას ილია მეორეს მიმართებაშიც კი არ ედაებიან მამა გიორგის. ანუ ეს ზოგადად მინდა ვთქვა, რომ ეს არის თავისუფალი სიტყვის მოკვლის მცდელობა. ამის შემდგომი ეტაპი იქნება უკვე ყველაფერი, ანუ ჩვენ თუ ვერაფერს ვერ გავიგებთ, ვიქნებით ჩრდილო კორეაში, იმიტომ რომ იქ ჩრდილო კორეაში მზეზე დასვეს ადამიანები და ტელევიზია მასე გადაცადა, ჯერავს ხალხს და ამის შემდეგ იქნება ქვეყნის დანგრება. არავის არ დაუთმობთ ამ ქვეყანას. თქვენ იურისტი და ადვოკატი ბრძანდებით და რატომ გამორიცხავთ თავშივე, რომ შესაძლოა იქ მოსამართლეებს ჰქონდათ მართლაც სამსჯელო მაინც იმაზე, რომ აქ ამ შემთხვევაში რეალურად დავამიდის საკუთრების შესახებ და ამ შემდეგ და არა დავშათ ბრძოლა თავისუფალი სიტყვის შესახებ? კი ბატონო, რუსთავი ორი საქმე პირველად განიხილა მცირე პალატამ, რომელმაც დადო დასკვნა, რის გამო ვერღარ განიხილავდა ის და გადასცა დიდ პალატას განსახილველად, იმიტომ რომ ეს იყო ნონსენსი, ეს იყო სიახლე ქართულ რეალობისათვის, ეს არ გამომდინარეობდა არც ერთი მტკიცებულებებიდან გამომდინარე. ეს იყო რა, რომ ანუ მოპასუხე მხარეს შუამდგომლობების დაყენების უფლება არ მიეცა, გააძევეს ხო? მოპასუხე მხარეს შეზღუდეს ყველანაირად, ყველანაირად. სამართლებრივი ნონსენსი იყო. პირველივე დღეს პრემიერ-მინისტრმა და ჯერ საერთოდ ბიძინა ივანოვიჩმა თქვა, რომ ეს ხალოვაშიც არისო, ჩვენ გვახსოვს პირველივე მისი მოსვლა. შემდგომ ამისა, რო არ ყოფილიყო საკონსტიტუციო სასამართლოს ის გადაწყვეტილება, რაც მიიღო, რომ პირველი ინსტანციის გადაწყვეტილება ვეღარ შევიდა კანონიერ ძალაში, აქ უკვე მოხდებოდა დიდი უბედურება საქართველოსთვის. ანუ მე მინდა უთხრა ქართველ ხალხს, განა ოცნება, ანუ ხელისუფლება და ბიძინა ივანიშვილია კონსტრუქციული იმ მიმართებაში, რომ რაიმე დაძაბულობა არ მოხდეს და ქვეყანაში აურეულობა არ მოხდეს. არა, 2012 წლის 1 ოქტომბრის არჩევნებიდანვე ოპოზიცია არის კონსტრუქციული, ის იმ დათმობაზე მიდის, რომ ამ თავზე ხელაღებულ ხალხს, რომელსაც უნდა საქართველოს დანგრევა, არ დაანგრევინოს აშენებული ქვეყანა და დემოკრატია. იმიტომ რომ ჩვენთვის, იცოდეთ, ერთადერთი ღია კარი ჩვენ ევროპელები ვართ და ევროპაში მისასვლელი გვაქვს და იქ ასეთი მეთოდებით გაკეთებული საქმისათვის არავის არ ღებულობენ. ევროპამ არ შეიძლება მიიღოს ერთ დღეში, ევროპა უნდა დაგაკვირდეს, რომ ევროპულად ცხოვრობ. ამიტომ ვართ ჩვენ ვართ კონსტრუქციული ოპოზიცია, თორე ხელისუფლება არის უზურპირებული და დიქტატორული. როგორ წარმოგიდგენია თქვენ მოვლენების განვითარება? გუშინ საღამოს უკვე გაიშალა რუსთავი ორთან კარვები, ძალიან ბევრი ადამიანი მივიდა, აქ არიყვნენ მხოლოდ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, იყვნენ ოპოზიციური პარტიების, არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები, უბრალოდ მოქალაქეები, მაყურებლები. თქო, როგორ ფიქრობთ, როგორ განვითარდება ამის შემდეგ ქვეყანაში მოვლენები და უკვე უნდა გადავიდეთ? კი ბატონო, სულ მოკლედ გეტყვით. მე მინდა გითხრათ, რომ ასეთივე სიტუაცია იყო 1972 წელს, ვთქვათ, 1978 წელს, მაშინ კომუნისტები იყვნენ და ქართული ენას ეხებოდა ეს. საქართველოში სიტყვის თავისუფლებას
ენის მაშინის იყო ვთქვათ ქართული ენასთან მიმართებაში და არ უნდა ყოფილიყო ის იმხელა დიქტატურის ქვეშ. სიტყვის თავისუფლებას თვითონ ჩვენ ერი ვართ თავისუფლების მოყვარული 300 წელიც რომ იყოს ბატონობდეს ურჯულო და დამპყრობელი გინდა რუსეთი იყოს და გინდა სხვა რამნიშნულობა აქვს ჩვენ მას მაინც ბოლოს მოვერევით რა განვითარდება გეტყვით თუ სიტყვის თავისუფლება შეზღუდავენ მიიღებენ იმას, რაც მიიღო ყველა ხელისუფლებამ და ისინი ხელისუფლებაში აღარ იქნებიან. რას გულისხმობთ უფრო კონკრეტულად როგორ თუ შეზღუდავენ რაღა იგულისხმება იმ შემთხვევაში, როცა უკვე უზენაესი სამართლის გადაწყვეტილება გვაქვს ხელში, ასე ვთქვათ, და ამას აღარაფერი შეცვლის ხო? ამას აღარაფერი შეცვლის არა, არის. ამაზე უფრო მაღალი ინსტანცია საქართველოში არ არსებობს, თუმცა უფრო გაასაჩივრეს გულისხმობა. არა, მე გეტყვით. მაგრამ მეუბნებით, როგორ წარმოგიდგენიათ მოვლენები როგორ უნდა განვითარდეს მოკლედ? Ну, მე მოვლენები პირდაპირ გეტყვით, რომ რუსთავი ორის უბრალოდ ჟურნალისტების და ძახილზე რომ ჩვენ გვართმე რუსთავი ორს 10000ობით ადამიანი შეიკრიბა თბილისში და ეს გამოსვლები არ გაჩერდება მაგრამ მე რატო ვამბობ რომ თუ შეეცდებიან კიდევ მათ კიდევ აქვთ ერთი შანსი იმისა რომ ქვეყანაში არეულობა არ თვითონ ვერ დასწრო საკონსტიტუციო სასამართლოში დღესაც დევს რუსთავი ორის ორი სარჩელი ერთ-ერთი სარჩელის განხილვაც კი არ მოხდა შეგნებულად პარლამენტმა ღამე მიიღო კანონი ჩვენ გვახსოვს და მიენიჭა საკონსტიტუციო სამართლოს უფლება რომ ერთ მოსამართლეს შეეძლო ერთქვა რომ არ განვიხილოთო და გადადეს ეს პროცესი იმ არაკონსტიტუციური იყო თვითონ მოთხოვნა და პირველ ინსტანციის სასამართლოს მიერ გამოყენებული მუხლები აი ამის განხილვა უნდა მოხდეს საკონსტიტუციო სასამართლოში და საკონსტიტუციო სასამართლომ კონსტიტუციასთან მიმართებაში თუ სწორედ იმჯელა ეს თავიდან აცილებული იქნება და ყველა ინსტანციის მიერ გამოტანილი ბიზნეს ბრძანება ჩაიშლება. ამიტომ აქვთ კიდევ ერთი შანსი. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ თუ ამ მიმართულებით დაიწყება მოვლენების განვითარება და თუ არ შევლენ რუსთავი ორში და თუ გაგრძელდება რუსთავი ორის მოქმედება მანამდე, სანამ ყველაფერი არ დამთავრდება ევროპულ სასამართლოში, საკონსტიტუციო სასამართლოში, თუ არ შეეხებიან რუსთავი ორს, შეიძლება მარტო მცირედი პროტესტი იყოს. თუ ამას შეეხებიან, ძალიან დიდ ტალღას მიიღებენ პირდაპირ გეუბნებით. მადლობა, რა შეეხება ნაციონალური მოძრაობის, ასე ვთქვათ, ხელახლა ჩამოყალიბებას შეიძლება ითქვას ქალაქში და ამ თემაზე საუბარი მინდა ასეთი კითხვით დავიწყო რატომ გააკეთეთ თქვენ არჩევანი და რატომ დარჩით ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში და არ გადახვედით იმ პარტიაში რომელიც საინტერესო კითხვა იყო და თანაც მე მინდა გითხრათ რომ სულ გაზდევს ამ თემას ან ევროპული საქართველოს წასვლას ნაციონალურ მოძრაობიდან მე ასე დავარქვევდი ევროპულ საქართველოს წასვლას კი არა წევრების წასვლას და მეერე ევროპულ საქართველოს შექმნას. კი ბატონო. მოყვებას რომ ნაციონალური მოძრაობა გაიყო და ეკითხებიან აი შენ რატო ნაციონალური მოძრაობა არ გაიყო. ნაციონალური მოძრაობა არის საკმაოდ დიდი ორგანიზაცია. დიახ, მაგრამ ახალციხის მაგალითზე თუ ავიღოთ, საკმაოდ ბევრმა ადამიანმა დატოვა, ყოველ შემთხვევაში ლიდერები და ცნობილი სახეები პარტიის ვინც იყვნენ ბატონო ირაკლი, ის რაც ჩვენთვის არის ძალიან ხელშესახები და ცნობილი ახალციხეში ახალციხელებისთვის. ახალციხის მაგალითი ალბათ არ დაგეთანხმებიან უკვე წასულები პარტიიდან. პარტიიდან წასულები რა შეიძლება მეთანხმებიან, ნაციონალური მოძრაობა არ გაყოფილა. ნაციონალური მოძრაობა დატოვეს, ვინც დატოვა იმათმა და მე პირდაპირ გითხრათ, ნუ პარტიული ლიდერები ვინ გავა, ვინ წავიდა? კი ბატონო, ჩვენ ყავდა ვაჟა ჩიტაშვილი, რომელიც თქვა წავიდა. ელენე მეტრაძე რაიონული ორგანიზაციის ხალხი. კი ბატონო, რაიონ ანუ ხო ხდებით რა? ის ნომენკლატურა, რომელიც იყო ხელისუფლების მართველობაში, რეგიონალური რაიონული ორგანიზაციის და თუ რეგიონალური ორგანიზაციის მართველობაში. ზირთადი ბირთვი ვინც იყო? ბირთვი კი არისო ეს. მე მინდა გითხრათ, შემოთავუნა რომ არც პარტიის ლიდერად. დიახ. და არც არიბადებიან. მერე ამ პარტიის წიაღში იზრდებიან, თუ მას ხარს უჭერენ ჩემნაირი ის რიგითი პიროვნებები, რომელსაც თავისი რა თქმა უნდა, თავიანთი პრესტიჟი და მოსახლეობის ძობა. ეს ჩემ შეკითხვაში ის არ მიგულისხმია, რომ პარტიას ლიდერი ვერ ეყოლება ახალციხეში, ან ხელმძღვანელი არ ეყოლება, უკვე თქვენ ყავთ შერჩეული, მაგრამ ვიდრე ამ თემას გავაგრძელებთ, უშუალოდ თქვენ რატომ არ გადახვედით მაშინ, ასე ვთქვათ, ევროპულ საქართველოში? თქვენი გადაწყვეტილება გვაინტერესებს. აი, კი ბატონო, მაგას მოგახსენებთ. მე ჩავთვალე, რომ ჯერ ერთი, პირველი ის გარემოება, რომ ზოგადად საქართველოს მასშტაბით თურმე ბიძინა ივანიშვილს უნდა ფიანდაზები დაუგოთ, რომ როგორმე მან 2020 წელს კიდე ახალი არჩევნები გააყალბოს და მე 2024 წელს გააყალბოს და ასე შემდეგ. ევროპული საქართველოს წარმომადგენლები ასე ფიქრობენ ბატონო? ევროპული საქართველოს წარმომადგენლები გადაწყვიტეს სხვა მენტალური ცვლილება, ანუ პოლიტიკური შეხედულებით ორი ვართ ევროპული ძალა. ორივე
იმ იდეოლოგია ორივეს ერთი აქვს. გამაგებინეთ, რატომ უნდა გამოვსულიყავი ნაციონალური მოძრაობიდან და რატომ უნდა წავსულიყავი ევროპულ საქართველოში. აქ არის ორი თემა. ანუ ვიღაცას შეეშინდა იმის რომ ამბობდნენ რომ ნაციონალური მოძრაობას მართლობაში ყოფნის პერიოდია გავლილი და თურმე ამ სახელთან თუ გაერთიანდები აი მე შეიძლება არჩევნები ვერ მოიგოთ, ამიტომ გამოვიდნენ და გადაირქვეს სახელი, მაგრამ მე მინდა ყველას უთხრა რომ იმ 9 წლიან პერიოდზე რომელსაც ხალხი ლაპარაკობს მათ სწორედ ხალხისთვის ის უნდა ეხსნათ რომ ეს 9 წლიანი პერიოდი იყო ბუმი საქართველოსი და ამით გადარჩა საქართველო, იმიტომ რომ სტრუქტურები ასე. მაგრამ იმას თუ ვინმე უძახის რომ თქვენ სისხლის მსმელი იყავითო, მე არ ვფიქრობ და მგონია რომ არ დაგეთანხმება თამაში თქვენ მაგალითად ვაჟაჩიტაშვილი, რომელიც ის 9 წელიც იყო და 9 წლის შემდეგაც იყო ამ პარტიაში და სწორედ ვაჟაჩიტაშვილმა მიიღო ხმების დიდი ნაწილი ბოლო საპარლამენტო არჩევნებზე. ანუ თქვენ ფიქრობთ რომ იგივე გნებავთ, ავიღოთ მოდით ვაჟაჩიტაშვილი სახელით რო ვისაუბროთ, ვაჟაჩიტაშვილს შეეშინა და იმიტომ დატოვა პარტია და ამ რამეს მოერიდა ამას. სიტყვა შეეშინდა არ არის. დიახ, მოერიდა. სულად გამოკეთებ ფორმირება. ბატონი ვაჟაკი არა. იქ 90% ვინც არის წასული. მოერიდა. რას მოერიდა ბატონო ირაკლი? მოერიდა ალბათ იმას, რომ ნაციონალური მოძრაობის სახელით კიდევ ერთხელ ალბათ ვერ მოიგებდნენ არჩევნებს ასე ჩათვალეს. თორე სხვა მე მითხარით იდეოლოგია. და სხვა სახელის ქვეშ გაერთიანებული იგივე სახეები აფიქრობთ თქვენ რომ უფრო შეძლებენ იმ რომ ვერ შეძლებენ? მათი აზრია, ჩემი აზრია რომ ვერ შეძლებენ. ჩემი აზრი ზოგადად იცით რა არის? ნაციონალურ მოძრაობაშიც კი იქაც სადაც ვიყავი, არასდროს არ მომითხოვია რაიმე თანამდებობა. თავისუფლად შეიძლებაოდა ხო პარტიის თავმჯდომარე ვიქნებოდი თუ სხვა. არასდროს რიგითი ჯარისკაცად მირჩევნია. მე ეს ქვეყანა მინდა რომ გადარჩეს. და ამიტომ ამას ვფიქრობ. და ვფიქრობ, რომ ამ ქვეყანას გადასჩენის გზა სწორედაა დანახული ნაციონალურ მოძრაობას, ის რაც გაკეთებულია თავის შეცდომებით და ცუდი იმით. იგმის გამოსწორება რა თქმა უნდა შესაძლებელია და მათ შეცდებთ უნდა რომ ეს ამას შეძლებენ და გამოასწორებენ, იმიტომ რომ თამამ ამაზე თამამად და თავისუფლად საუბრობენ და ძალა რომელიც აი დღესაც მინდა გითხრათ რომ დღესაც რამდენი გამოძიება აქვთ ხო დაწყებული? ერთი გამოძიება არ არის დამთავრებული, მითვისება ან გაფლანგვაზე ან ეს ყველა არის გაფლანგვაზე როგორ ხო ასპექტში ხო? ვიღაცა დააუსაკმა იმან რომ ფული აიღო შენ უნდა გიჭირო. ანუ სახში წაღება, მითვისება, კორუფცია არ არსებობს. ბატონერკლი, როგორ მიმდინარეობს რაიონული ორგანიზაციების ამ შემთხვევაში ახალციხის რაიონული ორგანიზაციის ჩამოყალიბების პროცესი? შეიძლება ითქვას, მე გადაცემის დასაწყისშიც აღვნიშნე, რომ გარკვეულწილად პარტია ხელახლა ყალიბდება და ფორმულირება ხელახლა ხდება გარკვეულწილად. მე მინდა გითხრათ, ზოგადად ერთი ძალიან ცუდი თემა მუსირებდა ნაციონალურ მოძრაობაში, იქიდან გამომდინარე რომ აი როგორც თქვენ აღნიშნეთ ხო ბატონი ვაჟა თქვა, ჩემთვის ძალიან დიდი მეგობარია ბატონი ვაჟა და მე ვერაზროს ცუდს მის მიმართებაში ვერავერ მათქმევინებს. იგივე ბატონი გელა და დანარჩენი ხო ბატონი ვახო გეწაძე თქვა და ასე შემდეგ ხო. მე იცით რამე ნაკითხრათ, თუ სულ ერთი და იგივე ადამიანები იქნებიან, ისინი ვინც უკვე პოლიტიკურათაც გაზრდილები არიან, ან მათ ვიღაცა ხო ვიღაცის ხარჯზეა ყოველთვის ხო? ამომრჩეველთან მიდიან კოორდინატორები, ამომრჩეველთან ეს ერთხელ აგაქ კარდაკარის შემოვლა დანარჩენს ხო სხვები მუშაობენ, სხვები გებულებენ თემას. აი ამ ადამიანების წამოწება არასდროს აღარ მოხდება და მე ვფიქრობ რომ აქ ასე არ უნდა იყოს. მე ვურჩევდი ევროპულ საქართველოს ახალი სახეები წამოწიონ წინ და ის რაც თქვენ განაცხადეთ რომ ვაჟა ჩიტაშვილმა მოიგო არჩევნები და ნაციონალურ მოძრაობას არ მოუგია თურმე, მე პირდაპირ გეტყვით, ჩვენ ხო ვადარებთ ნაციონალურ მოძრაობა, ანუ პარტიის ხმებს ვაჟაჩიტაშვილამდე, ვაჟაჩიტაშვილის მერე ისე თუ ასე დღევანდელ სიტუაციასაც. ვაჟაჩიტაშვილმა იმიტომ აიღო 56%, რომ ის იყო ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი. ესე იგი, ყველას ვისაც სურდა ნაციონალური მოძრაობა, რომ ყოფილიყო სათავეში. ანუ თქვენ აცხადებთ, რომ მიიღო ხმები პარტიამ და არა სახეებმა. არა, ვერ გამიგეთ. სწორედ მიიღო პარტიამ იმ სახეებთან ერთად. განუყოფელი ნაწილი კი არ არის ეს. მე გეუბნებით, იმიტომ რომ ვაჟაჩიტაშვილი იყო ძალიან წესიერი პიროვნება და ყველა ამას ერთი კაცი ვერ იტყვის ამაზე უარს. ვაჟაჩიტაშვილი იყო პიროვნება როგორიც იყო და თქვა თავის ეს რომ იყო ნაციონალურ მოძრაობაში, ამიტომ მიიღო ეს ხმა. სხვა შემთხვევაში თუ ის დამოუკიდებელი დეპუტატი იქნებოდა, ვერ გადალახავდა 5%-იან ბარიერს. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება 35%-საც კი მოწონებოდა ვაჟაჩიტაშვილი. ანუ თქვენ აქცენტს აკეთებთ იმაზე, რომ რეალურად პარტია ნაციონალური მოძრაობა ახალ სახეებზე, ასე ვთქვათ, იწყებს მუშაობას.
ხო, ნუ ესე გამოდის, ახან დატოვეს ძველმასახეებმა თვითონ განა ეს პარტიის გადაწყვეტილება კი არ იყო. თვითონ დატოვეს ძველმასახეებმა და წავიდნენ და სხვა გზა ხო არ აქვს, არა, ახალი სახეები უნდა და წამოვიდნენ. ამ ლოგიკით იქნა შერჩეული დათოც ბალიაშვილი. დათო ბალიაშვილთან მე პირდაპირ დათო ბალიაშვილის მოვალეობის შემსრულებელი დღეს არ არის პარტიის ლიდერი. მე პირდაპირ მიგაკითხათ, რომ აქტივი ძალიან ბევრჯერ შეიკრიბა და ძალიან ცუდი მომენტი იყო ის, რომ ჩვენ ოთახიც კი არ ქონდა სადუნა შეუკრებელიყავით, იმიტომ რომ ჩვენ წამოვედით იმ ოფისიდან და დაუტოვეთ მათ ოფისი, რომელიც ნაციონალურ მოძრაობას ეკუთვნოდა. სამართლებრივი მემკვიდრე. სამართლებრივი მემკვიდრე ჩვენ ვიყავით. ნაუცილად, კი, ჩეულებრივად. ხო, და ესე რომ არა, ნუ მათ სურდათ რომ იყოფილიყვნენ და ეხლა ჩვენ ამის გულისთვის რომ ვინმესთან ურთიერთობა დაიძაბოს, ამის მომხრე ნამდვილად არა ვართ. არც ჩვენ აგვაქ ის დრო და ის ფუფუნება რომ ოპოზიციურ პარტიებს ვედაოთ და ამ დავაში ჩაფრულებმა თავარი არსი რაც საქართველოს დავკარგოთ. ჩვენ უკვე გაქვთ ოფისიც გვაქვს რა თქმა უნდა მეხუთე საჯარო სკოლის წინ და ფიზიკს კარგია, ხალხის მოძრაობა იქ არ წყდება ნაკადის და მე ერთი რამე მინდოდა უბრალოდ მეთქვა რომ აი აქ როცა ვიკრიბებოდით და ვმსჯელობდით ვინ? არავის სურვილი არ ქონდა რომ მე ვიყო ნაციონალური მოძრაობის ლიდერი. Ну, ბევრი პარტიისგან განსხვავებით. ბოლოს ასე ითქვას რომ რახა შეირჩა ეს კანდიდატურა, იყო მასთან დიდი ხნის კონსულტაციები რომ მას ეს გადაეწყვიტა და წამოსულიყო, თუმცა პარტიიდან კი არ მიდიოდა, თავმჯდომარეობაზე იყო აქ საუბარი, თორე პარტიაში იყო ის. ხო, ჩვენ ბატონი დათო ჟურნალისტებს უგულისხმობ ამ შემთხვევაში და სამხრეთის კარიბჭის ნაციონალურ მოძრაობაში მანამდე არ გვახსოვს, ანუ როცა ვაშუქებდით რაღაც ამ მდინარე მოვლენებს, ის არ იყო აქტიური სახე და ამიტომ რა ის მიხედვით გააკეთეთ მოკლედ არჩევანი მასზე. ბატონი დათო აქტიური სახე არ იყო თქვენ ამბობ ჟურნალისტებთან მიმართებაში. ანუ რო ჩატე ჩვენთვის ჟურნალისტებს თორე ბატონი დათო ნამდვილად აქტიური სახე იყო, მე მინდა გითხრათ, არც დროს არ გასულა ნაციონალურ მოძრაობიდან, სულ არის ამ ნაციონალურ მოძრაობაში. იმ 2012 წლიდან მოყოლებული და მანამდეც მე ასე ვიცი, მაგრამ 2012 წლიდან მოყოლებული ნამდვილად ვიცი. ყველა დარტყმა მან თავის თავზე ისე გადაიტანა, რომ მას არ უყარს ლაპარაკი, ვთქვათ, რა დაბკოლებები შეუკვნა ხელისუფლებამ, არც ერთ აქციას არ გამოკლები, არც ერთ აქციის ორგანიზებას არ გამოკლებია, მაგრამ მე გეუბნებით, ჩვენ ყველანი ვიყავით რიგითი ჯარისკაცები, რომლებიც ჩვენ დავალებას ვასრულებდით დაუყვედრებლად და ამიტომ შეიძლება ბევრი არ ჩანდა იმ ნაციონალურ მოძრაობაში იმდენი ადამიანი არ ჩანდა რომ შეიძლება რომ როცა ხელ ჩატარდება რაიონული კონფერენცია ხელახლა ხელმძღვანელის უკვე დასანიშნად ეს დროებით მოვალეობის შემსრულებელია იყოს ისევ კანდიდატი დათო ბალიაშვილი. ხო, შეიძლება დათო ბალიაშვილი იყოს კანდიდატი, შეიძლება ორი იყოს კანდიდატი, შეიძლება სხვა იყოს კანდიდატი, ეს ჯერ გადაწყვეტილი თემა არ არის და მე პირდაპირ გეტყვით რომ აქ წესი არსებობს ამისი და ვისაც სურვილი აქვს უკვე რომ იყოს პარტიის თავმჯდომარე, ჩვეულებრივ განაცხადს და რაოდენმე ხელმოწერას აგროვებს და ეს მეტი კი არაფერი არ არის და მე ჩვეულებრივად კენჭისყრით ხდება ეს. დახლობით რამდენი კაცისგან შედგება დღეს ერთერი ნაციონალური მოძრაობის ძირითადი აქტივი, რომელიც უკვე პარტიის როდ გაყოფის შემდეგ ხშირად იკრიბებით ხოლმე? უფ, ბევრი, რა თქვია პარტიის აქტივი. რამდენი, აი ეს ძირითადი ბირთვი, რომელიც იკრიბებით რაღაცა სახელმწიფო გეგმებს. თუნდაც შემადგენლობა, რომელიც იქნება წარმოდგენილი უკვე რაიონული ორგანიზაციის ჩამოყალიბებისას კონფერენციაზე მაგალითად. აი გეტყვით, აქ საარჩევნო უბნებით არის და 27 საარჩევნო უბანია. მე რეკ არსებს. ზოგადად პარტიაში რამდენი ადამიანი მოიაზრება, ამას არ ვკითხულობ, უბრალოდ ეს ძირითადი ბირთვი. ძირითად ბირთვს გეუბნებით. აი მე გეტყვი ძირთად ბირთვს. ეხლა როგორ არის ჩვენთან ჯერჯერობით არ არის ჩამოყალიბებული პოლიცაბჭო თქვათ, რომელიც თქვათ რამეზე იმიჯელებს, რამე გადაწყვეტილებას მიიღებს, ამიტომ ყველა უბნებში იქ იყო ზოგან პირველადი ორგანიზაციებია, ხო, აი გაყოფის შემდეგ ადამიანები ერთ რამეში ვერ გაერკვნენ, რომ არავინ არავისთან თქვათ არ იჩხუბა, უბრალოდ ის იქ მოსაზრება და წავიდნენ და არავინ არავის არავალებს, ან აქ იყოს, ან იქ იყოს, არც ერთ არც იქ წასულა არის ღალატი, არც და აქ დარჩენა ხო მithumetes უნდა იყოს მის შემართება შენი, იმიტომ რომ სამშობლოსთვის გინდა და სამცხე-ჯავახეთისთვის გააკეთო და მე მინდა გითხრათ რომ ამ ყველა ამ პირველი ორგანიზაციებიდან ზოგი ყველასთან მიწვდილენი გვაქვს ხმა და აი ეს ხალხი მოდის და სხვადასხვა საკითხებზე მსჯელობის დროს სწორედ ამათთან ვჯერობთ, ამიტომ სხვადასხვა ადამიანებიც იცვლებიან, ვისაც სურვილი აქვს რომ თქვათ ამ მსჯელობაში ჩავიდეს და მე მინდა გითხრათ რომ ოფისიც საკმაოდ პატარა გვაქვს იმ მიმართებაში რომ ხშირად ძალიან ბევრი ვიკრიბებით და მსჯელობა როცა მიდის
ნუ ის იმდენი პარტია არ არის, რომ თქვა ყველა თავისუფლად დაждდეს. ყველა სოფლიდან თითქმის თითო 2 და 3 წარმომადგენელი მოდის. უბნებიდან თითო 2 და 3 წარმომადგენელი მოდის. მე მივესალმები ხლა ამ ბოლოს რამდენიმე დღეა ჩვენ რამდენიმე ხარ ფუნქციონირებთ. ნაკლებად იყო თქვა ვალიდან აქტიურობა, ახლა ვალიდანაც უკვე ძალიან ბევრი უკვე მომდის და ვიჯერობთ რაღაც თემებზე. ადამიანებს ჩვენ ერთ რამე შეგვიძლია უთხრათ ყველას. ჩვენ არავისთან ტრულ დამოკიდებულებაში არა ვართ, ადამიანებს აქვს შეხედულება რაც აქვს და ვერ არ შეიძლება ადამიანმა ვთქვათ ადამიანს კონდეს იმედი რომ იმიტომ რომ მე ვაჟა ჩიტაშვილს მაგალითად თუნდაც შევზე მე ირაკლი ბარძიმაძეს რო ვაფასებ და ის ჩემი მეგობარია ესე იგი სადაც წავა იქ წავყვები ეგ არის დიდი აბსურდი ზუსტად ორ კვირაში ეს ილუზიები ინგრევა ვისაც უნდა დარჩენა ევროპულ საქართველოში იქ მიდის რა სიტყვაც არ უნდა უთხრან მათ მე რე ზოგი არის და მე რე იქიდან წასული აქ მოდის ან აქედან წასული იქ მიდის რა მნიშვნელობა ჩამოყალიბებზე კი ბატონო აი წასულებთან და დარჩენილებთან კავშირში მინდა კითხოთ და გარკვეულწილად გავიმეორო კიდეც ჩემი შეკითხვა აღნიშნე მე უკვე რომ პარტიის ის ძირითადი აქტიური გუნდი ვინც იყო სახელები და გვარებით შემიძლია ჩამოთვალოგნებ საკრებულოში წარმოდგენილი დეპუტატები გადავიდნენ ევროპულ საქართველოში აი ამ ფონზე თქვენ დაწერეთ Facebook-ზე სტატუსი გამოაქვეყნეთ სადაც წერდით რომ ნაციონალური მოძრაობა ახლა უფრო გაძლიერდა რასაც კომენტარებში დიდი მებათაღელვა მოყვია შემიძლია არ გკითხოთ მოკლედ რა გულისხმობთ თქვენ რომ ნაციონალური მოძრაობა უფრო გაძლიერდა მაშინ როცა დაკარგა საკმაოდ ბევრი ცნობადი სახე პარტიამ ქალაქში. კი ბატონო, მოდი ახლა ერთ რამეს შევთანხმდეთ. დეპუტატები, ანუ რომელიც საკრებულოში ყავს და ქალაქის საკრებულოში. თემშიც და ქალაქში. დიახ. არც ერთი არ არის მაჟორიტარულად არჩეული დეპუტატი. ანუ მათთვის ხმა იქ არავის არ მიუწია. ისინი გავიდნენ პარტიული სიით. ისინი დღეს არიან ნაციონალური მოძრაობის პარტიული სიით გასულები. მე იქ მეხუთე ვარ ქალაქის წარმომადგენლობაში და წინ 3 თუ 4 პიროვნება წავიდა ევროპულ საქართველოს როგორ და ნაციონალური მოძრაობა ანუ ხალხმა ნაციონალურ მოძრაობას მიცეს ხმა და თუმცა წასვლა უნდათ შეეძლოთ ამ პარტიიდან რომ წავიდნენ საერთოდ საკრებულოდან წასულიყვნენ მე ხელფაზზე საერთოდ ვარცხვამობ და დარჩებოდნენ ისინი მის ნაციონალურ მოძრაობას წევრებში იქნებოდნენ მაგრამ არ ვახ ამაზე პრეტენზია იყვნენ მე მინდა გითხრათ რომ ყველა არჩეული მაჟორიტარი რომელი საარჩევნო ოლქიც მოვიგეთ არის ჩვენთან 4-ვე, 3-ვე არის ჩვენთან და ნუ ერთი კობა ბატონი კობა არის კიდევ როგორც სიდგავით. ხო, გაძლიერებაში მაინც რა გულისხმობთ? გაძლიერებაში გულისხმობთ, რომ ჩვენ ახლა ძალიან ბევრი ახალი წევრი მივიღეთ. ხო, ესე იგი ახალი წევრების მიღებას მანამდე არსებული ნაციონალური მოძრაობა ინფორმით ხელს რამეში უშლიდა ბატონი რატო? არა, მაგრამ კითხეთ მათ, კაცო, რატო არ მედიოდნენ და არ წევრიანდებოდნენ? მე ხო ვერ ვკითხავ ადამიანს, რატო მაშინ? რას ფიქრობ, რატომ არ მედიოდნენ და არ წევრიანდებოდნენ მაშინ ის სახეები, რომლებიც დღეს გამოსწრენ ნაციონალურ მოძრაობაში? ახალი ადამიანები ესე ვთქვა ახალი ადამიანები ახალი ადამიანები ახალი სისხლია და მათ ის ისტორია კი არა აქვთ რომ გუშინ მოვიდნენ სადღაც და ქალაქში დღეს დასახლდნენ და დათო ბალიაშვილის თემას თუ აიღებ დათო ბალიაშვილი მოდგმით არის ახალციხელი თავის თავმავლობით აქვს იკეთე ნათესები და ნათესი და ასე შემდეგ ახალციხელია და ახმაც ისეთი აქვს როგორიც აქვს მე დაკნინებას არ ვაპირებ და არც ვარც გულისხმობ ვინმესას თუმცა ახალი სახეა ეს სახეა რომელსაც არ ქონია ეს მართლობა ხელში არ წაუგია ვთქვათ იმ ნაციონალურ მოძრაობამ როცა წააგო 2012-ში მას კი არ წაუგია მას კი არ უთხრეს რომ შენ ვთქვათ არაშენებდი ან ვინმეს აგდებდი ეს კაცი არის შებართებით მე მინდა გითხრათ რომ როგორ ხა მამოყა კურტანიძე ვთქვათ და ის რამდენიმე სოფელი კლდიდან იქნება სოფელი წინისიდან აღარ მინდა ჩამოთო ნაკლები სახეებია თქვენ ფიქრობთ რომ მე ირაკლი ბარძიმაძეს აღარავინ მიცნობს ამ ახალციხეში არა თქვენ ნამდვილად გიცნობენ სულ მარტო იმიტომ რომ ძალიან აქტიურად ხშირად გაქვთ ესეთი საქმეები ხმაურიანი საქმეები როგორც ადვოკატს ამასთან ერთად ბატონ კობას თუ აიღებთ მაგალითად ხო სანდროშვილს ნაკლებად არიცნობენ ანუ მე მინდა გითხრათ არა არა მე მინდა გითხრათ რომ სახეები კი არ არის უბრალოდ ესეა ვთქვათ სახეები ბევრი იყო მაგრამ ამ სახეებიდან ვთქვათ პოლიცაბჭოში სულ ორი კაცი ყოველთვის ბატონი ვაჟაკვავდა და ვთქვათ ბატონი ზურა ჩილინგარაშვილი დეპუტატობაზე კანდიდატობა იყო ვთქვათ პარტიული სიით იქ ბატონი ვთქვათ ვაჟა მაჟორიტარი და აი მოსალმომავალ კონფერენციასთან დაკავშირებით მინდა გითხოთ დაახლოებით როდის შეიძლება რომ ჩამოყალიბდეს უკვე ეს მე მინდა გითხრათ რომ საქართველოს მასშტაბით თუ ავიღებთ ყველაზე ნაკლებად აი გავრცელებული ხმებით ყველაზე ნაკლებად ეჯერათ ალბათ მავანს და მავანს რომ აქ ნაციონალურ მოძრაობა შეერჩუნდებოდა მე მინდა დაგარწმუნოთ რომ ახლა ძლიერი ორგანიზაცია და
მიდის როგორ იცით იმ პარტიიდანაც, ანუ ცენტრალური ოფიციდანაც, ხო, თუ დავაკვირდებით, ვის მართველობაში, ვის ხელშიც იყო მართველობა, ყველა წავიდა და იქაც ძალიან ცოტაა ის ახ რომელი ძველი მართველობაში იყო და სულ ახალი სახეებია, ხო? ამიტომ მიდის ერთმანეთთან საუბარია, მე გითხრათ 27 თებერვალს მაგალითად ჩვენთან ისევ ჩამოსული იყო სათაო ფიზიდან, ჩვენ შევხვდით, არც არჩევნები ქონდა, არაფერი, მაგრამ გასაუბრება, იდეა, ხო, ერთმანეთის გაცვლა, ჩვენ რა იდეები აქვს, რა გვინდა, რას ვაპირებთ, როგორ ვაპირებთ. და დაახლოებით რა დროისთვის შეიძლება, როგორ ეს კონფერენცია? Ну ალბათ მარტის ბოლომდე ალბათ ეს ყველაფერი უნდა გადაწყდეს, მაგრამ საქმეიცით რაშია, ჩვენ ახლა რუსთავი ორის პრობლემის წინაშე ვდგავართ. და რამდენად მოახერხებთ კიდე ამ ყველაფერს, მე არ ვიცი. ქვეყანაში ამ ძირითადი ოპოზიციური პარტიის ორად გაყოფამ რა პოლიტიკური რეალობა შექმნა ან რას შეცვლის ეს თქვენი აზრით და დავასრულოთ არაფერს სახეები რომლებიც წავიდნენ ნაციონალ მოძრაობიდან ნაციონალ მოძრაობა კიდევ ერთხელ ვამბობ ქვეყანაში არსად არ გაყოფილა ბევრი ადამიანი ჩამოშორდა ნაციონალ მოძრაობას მე გირჩს გავიხსენებდი მაშინაც დიდი დარტყმა იყო გაიყო ნაციონალ მოძრაობა გირჩი ნუ დარჩა გირჩი და რას აკეთებენ ახლა ნუ რასაც აკეთებენ იმას აკეთებენ დამთავრდა ხო ღმერთმა გაუმარჯოს ყველას ვისაც წასულობდა სხვა იდეა ახლა ასე გადაწყვიტა ამ ჯგუფმა და წავიდა მეტი არაფერი ჯგუფმა ანუ ადამიანთა მაშინ სამ კაციანმა ჯგუფმა ახლა 21 კაციანმა თუნდაც 200 კაციანმა მე გეუბნებით 200,000 300,000 მხარდამჭერი ყავს და ნუ გავიგეთ ახლა 30 კაცი 200 კაცი წავიდეს მე არ ამგონია რომ როგორ ეს არასუსტებს პარტია არა რა თქმა უნდა არა ის რაც არ ყურავს ყველაფერი გვაძლიერებს მე მინდა გითხრათ ეს კი არ ასუსტებს პარტიას უფრო აძლიერებს მე მინდა გითხრათ რომ დაახლოებით ახლა აღარ მინდა რომ რაღაც ციფრებთან მივიდე ძალიან არ მინდა რა ციფრებთან მივიდე ადამიანები მოვიდნენ და გაწევრიანდნენ გესმით თქვენ ადამიან ახალგაზრდები მე მინდა გითხრათ 20 22 30 დიდებზეც არის საუბარი მაგრამ ახალგაზრდებიც მოვიდნენ და გაწევრიანდნენ დღეს როცა ყველა მიცის რომ 4 წელი უნდა იყოს თქვათ ოცნების მართლობა მოდიან ადამიანები და შენთან წევრიანდებიან. მე არ ვამბობ რომ ისინი ხეთ ამ ადამიანებს ნაციონალურ მოძრაობაში გაწევრიანების სურვილი. კარგი, შესაძლოა თქვენ ვერ გვიპას ხოთ შეკითხვაზე, მანამდე რატო არ მოდიოდნენ, მაგრამ ახლა თქვენთან მოსულებს რამ გაუჩინა ეს სურვილი ბატონო? ის სურვილი გაუჩინა ქვეყნის გადარჩენის გზამ. ეს სურვილი არის გაერთიანებული და ასოცირდება პარტიასთან, რომელიც ნამდვილად თავკუდ აი და თავ მოხდილი რო იტყვიან და გადადებული თავგადადებული იბრძვის რომ რუსეთის მიერ დანიშნული ოლიგარქის კლანჭებიდან ქვეყანა უნდა გადაარჩინოს ჩვენ ეს ქვეყანა რო არ დაგვეშალოს თავზე რა თქმა უნდა მოვიდნენ და უნდა მოვიდნენ ყველანი ჩვენთან ნაციონალურ მოძრაობასთან თითქმის მოიწურა ჩვენი გადაცემის რო და ბოლო კითხვამი და დაგისვათ მომავალ სათვითმართველობის არჩევნებთან დაკავშირებით რა მოლოდინი გაქვთ თქვენ მე კიდევ ერთხელ გამეორდები ერთიანმა ნაციონალურ მოძრაობამ საკმაოდ დიდი ოდენობა მიიღო ხმების და პირველი ტური მოიგო კიდეც ახალციხეში თქვენ რა მოლოდინი გაქვთ თვითმართველობის არჩევნებისთვის გაყოფს თუ არა ნაციონალური მოძრაობის ხმებს ორად გაყოფილი პარტია ხო? არა, 1%-ს ვერ წაიღებს, ვერც ჩვენ წავიღებთ მათ პროცენტს, ვერც ისინი ვერ წაიღებენ ჩვენ 1%-საც. ვერ გაყოფს ხმებს, მე მინდა გითხრათ, რომ მეტიც გაიზრდება. ეხლა 2017-ის ადგილობრივი არჩევნები დამოკიდებული იქნება ერთრამეზე. 2016-ში ვნახეთ, ხო, შავები, კრიმინალები, სუსი და პოლიცია ერთად იდგნენ. ნუ ადრე მე მახსოვდა, რომ შავის პოლიცია დაძდევდა. ეხლა ერთად იდგნენ. რა ახალ თემას მოიგონებს გაყალბების და ძალადობის? არ ვიცით ხელისუფლებას, სხვა შემთხვევაში ჩვენ აუცილებლად უნდა გავიმარჯვოთ ამ არჩევნებს. დიდი მადლობა, მე წარმატებებს გისურვებთ. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ გადაცემაში საუბრობდა ერთ-ერთი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ირაკლი ბარძიმაძე. ჩვენ საუბრობდით ახალციხეში ერთ-ერთი ნაციონალური მოძრაობის რაიონული ორგანიზაციის ჩამოყალიბების შესახებ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად და გვისმენდით. ნახვამდის.